Табахмелаში Თრიალეთის ქუჩაზე სპორტული კომპლექსის მშენებლობა მიმდინარეობს. Სპორტული კომპლექსი მოიცავს საერთაშორისო სტანდარტების შესაბამის საფეხბურთო, საკალათბურთო და პადელის მოედნებს. 230 მაყურებელზე გათვლილ ტრიბუნას, ტექნიკურ შენობას, გასახდელებითა და სხვა საჭირო სივრცეებით საპარკინგე ადგილებს. ასევე კომპლექსი სრულად ადაპტირებულია შეშემო პირების მოთხოვნებზე. Სამუშაოები 3 ეტაპად ჩატარდება და 2025 წელს უნდა დასრულდეს. Ამ პროექტის პარკლებში გათვალისწინებულია ერთი სრულყოფილი საფეხბურთო მოედანი, ასევე იქნება საკალათბურთო მოედანი, ჩოგბურთის და პადელის ინფრასტრუქტურა მოეწყობა. გარდა ამისა, აქ 45 ადამიანზე ეწყობა მოსასვენებელი სივრცე, სასტუმრო იქნება განთავსებული, სადაც შესაძლებელი იქნება სავარჯიშო პერიოდის გატარება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია გუნდებისთვის და მისასალმებელია ამ მასშტაბის პროექტის განხორციელება 2025 წლისთვის მთლიანად დამთავრებული იქნება და დაახლოებით 4 მილიონი დაიხარჯება.